გამარჯობა, ჩემი სახელია სალომე გვარამაძე, რუსთავის ნომერ მეორე საჯარო სკოლის მეათე კლასის მოსწავლე, 15 წლის. პროგრამირება და კოდინგი ეს არის დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო თემა და ერთ შეხედვით ურთულესით. ჩემთვის ეს სფერო ყოველთვის ძალიან საინტერესო იყო და რადგანაც მინდა მომავალში ჩემი სწავლა განათლება კომპიუტერული მეცნიერებების და ინჟინერიის განხრით გავაგრძელო, ამ კარანტინში გადავწყვიტე, რომ ეს იქნებოდა იდეალური დრო, მე სწავლა კოდინგი. ეს, რა თქმა უნდა, კომპიუტერის და ინტერნეტის დახმარებით დავიწყე, მაგრამ სწორედ იმიტომ, რომ არის ამდენი მასალა ინტერნეტში, გამიჭირდა დასაწყისი სპავნა. არ ვიცოდი რომელი ენით დამეწყო, რომელი პროგრამით, ან რომელი მასალით. ამიტომაც იმდენად რთული იყო ეს ჩემთვის, რომ კინაღამ დანებებაც გადავწყვიტე. მაგრამ სწორედ ამ დროს გავიგე UNLAB-ის ამ პროექტის შესახებ და გადავწყვიტე დავრეგისტრირებულიყავი. ამის შემდეგ გადავედი შემდეგ ტურში და უკვე კაი ამდენი ხნის მერე, დღეს უკვე ფიქრობ, რომ დიდი პროგრესი მაქვს. აქ ვისწავლე კოდირების ის საფუძვლები, რომლებიც ფიქრობ, რომ დამეხმარება მომავალში ჩემი თვითგანათლების გაგრძელებაში და სწავლაში. ფიქრობ, რომ პროგრამირება არის ის skill set-ი, რომელიც ყველა სფეროში გამოგადგება, რაშიც ამ წახვიდე.